ჩვენ დაუბრუნდით თქვენ უყურებთ კომუნიკატორს, ეს ყო ევროვიზიის დღიურები და დაჩი ჩუაიძეს უნდა უთხრა ძალიან დიდი მადლობა ამ სიუჟეტის ამონტაჟებისთვის. კიდევ ერთხელ წარმატებები უსურვოთ Young Georgian Lawyer-ს და ახლა კი როგორც დაგპირდით, გადავდივართ ძალიან მნიშვნელოვან თემაზე. მე თავმემად დავარქმევდი ამას კულტურულ მოვლენას, მნიშვნელოვან მოვლენას საქართველოს და ეს არის Soul Festival-ი და მისი იდეის ავტორი და ორგანიზატორი სანდრო ლომინაშვილი არის ჩვენი სტუმარი. დიდი მადლობა, რომ მოხვედრით ჩვენთან, სანდრო. პირველ რიგში დიდი მადლობა ამ დღესასწაულისთვის, ნამდვილად ბევრი ადამიანისთვის არის ძალიან გასახარი ამბავი, წარმოუდგენელი და დაუჯერებელი არის იმ არტისტების სახელები და ვინაობა, ვინც მონაწილეობენ ამ ფესტივალში. მოგვიყევი ზოგადად კონცეფციის, იდეის შესახებ, როგორ მოახერხე ამ ამბის შეკრა. ამბის შეკრა არ არის რთული, მთავარია ამის განხორციელება. მნიშვნელოვანია იმიტომ, რომ კონცეფცია ფესტივალს გააჩნია ძალიან ისეთი ცალსახა. ხშირად მიწევს ხოლმე ამის გამეორება, მაგრამ ისეთივე მარტივია, როგორც შეერს. არის გვინდა შექმნათ საქართველოში სრულიად ახალი სივრცე, ახალი აუდიოვიზუალური პლატფორმა, რომელიც იქნება საშუალება ან არა მარტო ქართველი მსმენელისთვის და მაყურებლისთვის, რომ ეს ყველაფერი ნახოს, მოისმინოს, განიცადოს, დამწყები მუსიკოსებისთვის, რომ მათთვის ეს ინსპირაცია აღმოჩნდეს, არამედ თავად არტისტებისთვის, ვინც აქ მონაწილეობს. აქ მე ვერ ვხედავ საკითხს ისე, რომ რა კაია საქართველოში ალბანოტა ჩამოდის თუ იკედა. მე მგონია, რომ ალბანოტასთვის არის ძალიან კარგი, რომ საქართველოში ჩამოდის. ეს არის აუთვისებელი სივრცე ერთგვარი კულტურული თავისი. კი, ხო, ან ყველა არტისტებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია და მიმაჩნია, რომ პირველში მათთვის არის საინტერესო ეს სივრცე და გვინდა რომ საქართველოში არსებობდეს ესეთი პლატფორმა, რომელიც ძალიან მიმზიდველი იქნება ყველა არტისტისთვის Facebook-დან და ეს პირველი წელია, შემდეგ წელს უფრო დიდი სიურპრიზას ხდება. თქვენ Facebook გვერდზე ოფიციალურზე იყო ესეთი განმარტება, ესეთი წინადადება, რომ ეს არის თქვა თანამედროვე მუსიკისა და პერფორმანსი, ხო, თავმე პერფორმანსი, რომელიც გაიმართება აღმოსავლეთ და დასავლეთის გზაჯვარედინზე, ხო? ანუ ერთგვარი რაღაც რეგიონალურ კონტექსტში ყოველი კულტურული დიდი მნიშვნელობა აქვს, ხო? აი ამ ხრივ როგორ არის გათვლა, ესეთ ჩა თქვა გათვლა, თქვა ტურისტების ჩამოსვლაზე, გაშუქებაზე, უცხოურ მედიაში. ახლა გეტყვი. უცხოურ მედიაში გაშუქება ფესტივალს მიუხედავად იმისა, რომ ეს სადებიუტო წელია. თავისთავად მოხდა ისეთი რაღაცები, როგორიც არის მაგალითად, რომ უბრალოდ დავდეთ Facebook-ზე ივენთი და იცით ალბათ Resident Advisor-ი არის ესეთი ელექტრონული მუსიკის რეცენზენტი თუ. ხო, და ჟურნალი, რომელიც შეფასებელი ჟურნალი. თავისით მეორე დღესვე გამოგვეხმაურა და ესე დიდი მხარდაჭერა შემოგთავაზა, სტატია დაწერეს, ასე შემდეგ. დღეის მდგომარეობით პრესა აკრედიტაცია შევსებული აქვს რამდენიმე საერთაშორისო ტელევიზიას, პრესას, რომელსაც თავისი ყველაფრით ჩამოდის საქართველოში ფესტივალის გასაშუქებლად. რაც შეეხება ეს ტურისტების მოზიდვის კუთხე, ამ საკითხს ნამდვილად გააჩნია და ამ საკითხში დიდი მადლობა მინდა გადავხადო, ჩვენ რაღაცა ნაწილობრივი მხარდაჭერა გაგვაჩნია ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციისგან, მათ დაინახეს სწორედ ეს პოტენციალი. იშვიათი. კი, ნამდვილად იშვიათია. წინასწარ მინდა ვთქვა, რომ ეს არ არის Checking Georgia-ს პროგრამა და ძალიან გვიხარია ეს, რომ ესეა. ჩამოვდის, ანუ გამოჩნდა უკვე თქვა მსურველები, სურათი გვაქვს. კი, ჩვენ შემოგდის. ძირითადად ეს არის რეგიონი, რა თქმა უნდა. Atlas Global-ი არის ფესტივალის მედია მხარდაჭერი, რომელიც მხარდამჭერი, რომელიც უზრუნველყო ის, რომ ფესტივალზე ჩამოსული ტურისტები დიდი ფასდაკლებით სარგებლობენ საქართველოში ჩამოსასვლელ ფრენის ბილეთებზე. რაც შეიძლება დასავლეთი აღმოსავლეთის კონტექსტ ამაზე მინდა და მეთქვა აუცილებლად ორი სიტყვა, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფუნქციაა ფესტივალის. წელს იაპონური მხარე არის წარმოდგენილი საკმაოდ ვრცლად, თუმცა მაინც პირველი წელია და ვერ გავწვით ბევრ რაღაცას, მაგრამ შემდეგ წელს შევძლებთ. მნიშვნელოვანი იმიტომ, რომ ამ ტერიტორიაზე, დედამიწის ამ წერტილში, ეს და ამ კულტურისთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი იყო საუკუნეების განმავლობაში. ამით ყალიბდებოდა ქართული კულტურა, ქართული თანამედროვეობა, ინსპირაცია დასავლეთიდან, ინსპირაცია აღმოსავლეთიდან, ამასაც ეხება გასაგებია და მე გავცემდით ჩვენთვის. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი მგონია, რომ ეს მიმდინარე ძალიან აქტუალური და ძალიან მნიშვნელოვანი, როგორც აღმოსავლეთიდან, ისე დასავლეთიდან, თავს იყრიდეს საქართველოში ყოველწლიურად. სანდრო, შეფერო თქვენ თავდაპირველად უნდა ვთქვა ლაინაპიდან გამომდინარე. აი, იმიტომ რომ შემდეგი წლები ვიცით რა ხდება. კი, ბატონო. პირველია, შესაბამისად პასუხისმგებლობაც დიდია, იმიტომ რომ ამ უნდა მოიპოვოს ამ ფორუმმა, ასე თქვა, ნდობა, რომელიც მე სახელი და ასე
წარმატებაში გამოგადგებათ მომავალში. აუდიოვიზუალურ პერფორმანსზეა საუბარი, ხო, რომელიც საკმაოდ სერიოზულ ტექნიკურ მხარდაჭერას მოითხოვს, ხო? მოდი ამ ხარაზე ვისაუბროთ, ეს თქვენი რესურსებით მოხდა, თქვათ, მოძიება, მუშაობა, ჩატარება, თქვათ, შეუთანხმებით, თქვათ, ამ არტისტებს თუ ისინი თავის რესურსებით მოდიან, აი ეს როგორ არის მომავალში? რამდენად ხარისხიანია ეს ყოველ? ეს არ იყო ადვილი ტექნიკური ნაწილის შესრულება, ამაზე ჩვენ დაახლოებით 2-3 თვე ვიმუშავეთ. იყო ტექნიკოს და ჯგუფი ჩამოსული, რომელმაც ძალიან კარგად იმუშავა ადგილზე და ჩვენც, თუმცა საქართველოში გაგვიჩნდა ჩვენ ტექნიკურად ამის შესაძლებლობა ამ ყველაფრის გაკეთების, აქ დიდ სირთულეს არაფერი წარმოადგენდა, უბრალოდ მთავარი იყო ამ ყველაფრის აწყობა და ამჯერად ეს არის ვიზუალიზაციის გაკეთება. კი ბატონო, რა თქმა უნდა, ეს თვითონ მთელი რასტერნატონი ამაზე დგას, ეს არის ორი რეცეპტორის, ეს არის სმენისა და თვალის რეცეპტორის ერთმანეთში აღრევა მაყურებელს, იმიტომ რომ ჩვენთვის მაინც ახალი ხელია, ხო, ეს აუდიოვიზუალური პლატფორმა. რა ტიპის წარმოდგენებს უნდა ველოდოთ, ხო? იქნება ეს ცალკე ინსტალაციები, ვიზუალური აუდიოური აუდიო პერფორმანსები? 18 მაისს და 19 მაისს, 18 მაისს მარჯანიშვილის თეატრის დიდ დარბაზში, თქვენ გელით უბრალოდ ელისტ მათ, ვისაც უკვე ბილეთები ნაკიდი აქვს, იმიტომ რომ sold out-ია. ალბანოტოს live audiovisual performance. შემდეგ 19 მაისს ჩემი ყველაზე ფავორიტია ფესტივალში, რიოჯი იკედას პერფორმანსი კონსერვატორიის დიდ დარბაზში. ეს არა მარტო თვალისთვის და ყურისთვის სანახავი, არამედ ბევრი რაღაცა არის აქედან სასწაული. ბევრი სხვა რეცეპტორს ამოწყა. კი ბატონო, გამიდიდეთ. შესრულებით. და ორი უცნაური ლოკაცია. ხო, მე მინდა მეკითხა თბილისის არქეოლოგიური საცავია, ამოვიკითხე და ერთ-ერთი კათოლიკური ეკლესია, ხო? რატომ მოხდა ეს? ეს თქვენი იდეა იყო, თქვენ ტრანსმისიას ხონდა, ხო, ერთი პროექტი გაკეთებული შეეთან ეკლესიაში. გახსოვს? კი, შეიძლება, ეს ზოგადად მიღებული პრაქტიკა არის საზღვარგარეთ, ჩვენთვის არის საინტერესო წარმოჩენა, ხო, ამ სივრცეების, რომელსაც ადრე არ ვიყენებდით საკონცერტო თუ ხო, ეკლესიის შემთხვევაში ეს საკითხი ეს არ დგას, ეს უბრალოდ ამ კონკრეტულ არტისტ რაფაელ ანტონიდის არის გადაწყვეტეთ, რომ ძალიან მოუხდებოდა ამ ალბომს. და არსებობს ესეთი გამოცდილება მის კარიერაში, როგორც ეს. კი, ეს არის ახალი. რაც შეეხება თბილისის არქეოლოგიის საცავს, ეს არის 21 მაისი და 22 მაისი, აქ უკვე ღამის კონცერტები გელოდებათ. პირველი 21 მაისი არის რასტერნატონის, აი ალბანოტის იკედას ლეიბლის შოუკეისი, მათი კვირეული საქართველოში თარდება თბილისის არქეოლოგიურ საცავში. აქ არის 5 ძალიან მნიშვნელოვანი არტისტი, რომელიც წარადგენს რასტერნატონს თბილისის არქეოლოგიურ საცავში. ეს სივრცე კონკრეტულად თბილისის არქეოლოგიის საცავში შეირჩა იმ კუთხით, რომ გარდა იმისა, რომ ბევრისთვის ძალიან საინტერესო და ჩემთვის პირადად დიდი აღმოჩენა იყო, როცა მისი კარი გაიღო და ნახე, იმიტომ რომ 80 წელს მე დაკეტილია ეს სივრცე და 98 წელს ვარ დაბადებული. ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ფესტივალი ასევე იყოს შესაძლებლობა კონკრეტული სივრცეებისთვის, თვითონ გარდა იმისა, რომ არსებული მუშა სივრცეები წარმოაჩინოთ სხვა კონტექსში, არამედ სივრცეები, რომლებიც არ უნდა იყოს დაკეტილი, რომელსაც ჭირდება მოვლა, პატრონობა, ეს იქნება სახელმწიფოსგან, კერძო სექტორისგან, პირველ რიგში რა თქმა უნდა სახელმწიფოსგან, და ეს კონკრეტული შენობა არის 80 წლების მერე დაკეტილი. ჩვენ მივცემთ ძალიან ბევრ ადამიანს საშუალებას, რომ ეს ნახოს, შიგნით მოხდეს, ბევრი ადამიანის ინტერესი საგანი გახდება და იმედი გვაქვს, რომ სახელმწიფოს და კერძო სექტორის უფრო მეტად დაინტერესება, რომ აი ასეთი მართლა ყველა ადამიანი, ვინც იქ მოვა, თქვენც ნახავთ თქვენი თვალით, რომ ეს შენობა არ შეიძლება იყოს მიგდებული ესეთ მდგომარეობაში. აქ ქონდეს ერთი შეზღუდული ფუნქცია, რომელიც ქონდა წლების მანძილზე. ჩვენ ფესტივალს არ გააჩნია იმის სახსრები, რომ სრული რეაბილიტაცია გააკეთოს, თუმცა ჩვენ წილ პასუხისმგებლობას ვიღებთ ამის, რომ რაღაცა ნაწილი სიმბოლური გავაკეთოთ ამ შენობაში, მაგრამ რა თქმა უნდა, შემდეგ ველოდებით ნაბიჯებს სხვა სტრუქტურებისგან, რომელმაც უნდა მიხედოს ამ სივრცეს და იმედია გადამდები მაგალითიც იქნება ეს. ხო, ამიტომ ხდება ეს და შემდეგ წელსაც შევარჩევთ რამდენიმე ესეთ სივრცეს, რომელიც გახდება ბევრი ადამიანისთვის, იმიტომ რომ ხო ის დაი ვისგან გაგიგიათ ბოლოს მაგალითად, რომ რატო არ უვლიან თბილისის არქეოლოგიურ საცავს? კონკრეტულად ამ სივრცეზე არა, მაგრამ ჩაივლი დიღომში და უი რა მაგარია, რა არის ნეტა ეს? მაქსიმუმ ესაა. ეს სამფუხაროდ ეს არის და ეს ნობადობის პრობლემაა. ეს თბილისის არქეოლოგიის ასე უნიშნოვანესი კომპლექსი, რომელიც ბოლომდეც არ არის დასრულებული, ჯამში სამი ასეთი უნდა იყოს. იგივე შეგვიძლია ვთქვა საზოგადოებრივ სივრცეებზე, რომელიც გარშემო არტყავს ბევრს ასეთ სივრცეს, ყველა არის შეზღუდული, რაღაც კერძო ინტერესით დაკავებული, მნიშვნელოვანი სივრცეა. უდიდესი მადლობა მინდა გადავხადო მუზეუმის დირექტორს, მიხეილ აბრამიშვილს.
რომელიც დაგვთანხმდა ამაზე და ეს არ იყო ხელი შეგვიწყო ორგანიზაციაში. ჩემი ფავორიტი ბლიქს არის ნამდვილად. კი, ამაზე ვისაუბრებთ. ერთი შეკითხვა მექნება ჯერ სანდროსთან. სანდრო, როგორც ვიცი, კიდევ მნიშვნელოვანი კომპონენტი ამ ფესტივალის არის ის, რომ ქართველი არტისტები რაღაცნაირად დაუახლოვდნენ თუ კომუნიკაცია შედგეს ქართულ არტისტებსა და მოწვეულ არტისტებს შორის. რა ფორმით ხდება ეს და ვიცი, რომ რამდენიმე პარტნიორი ყავს ფესტივალს, ვინც ამ ყველაფრის ორგანიზებას აკეთებს, ხო? ფესტივალის პარტნიორი არის რამდენიმე ორგანიზაცია, რომელიც სხვადასხვა საკითხებში გვეხმარება. ეს არის თბილისის თანამედროვე ხელოვნების ცენტრი თბილისი. თბილისის სახელმწიფო კონსერვატორია. ხო. აი. რა ქნა, უნდა დავასახელო. შეგვიძლია დავასახელოთ ისეთი ორგანიზაციები, რა თქმა უნდა, რომლებიც მონაწილეობენ ამაში. ეს პირველ რიგში ყველას მადლობა გვინდა, რომ გადავხადოთ და ბოდიში კითხოთ ამ ქართული არტისტების და თანამედროვე არტისტების თანამშრომლობა თუ შეხვედრა, ვიცი რომ უნდა მოხდეს გარკვეული ფორმით, ეს მნიშვნელოვანია. აა შეხვედრა იქნება, თუმცა ფესტივალს პირველი წლის, კი, პირველი წლისთვის ჩვენ ჩამოყალიბდით ესეთ რაღაცაზე, რომ ლაინაპში პრაქტიკულად არ არის ადგილობრივი არტისტი. იმიტომ რომ ამას მომავალში გაგიმქვათ, მაგრამ ფესტივალს გააჩნია საკუთარი გეგმა, თუ რა ფორმით ჩართოთ. რა ფორმით უნდა წარადგინოს ქართული არტისტები საქართველოსთვის, საქართველოს ფარგლებს გარდა. ხო, შეიძლება დიალოგი მათ შორის შედგება ალბათ. დიალოგი რა თქმა უნდა შედგება. იცნობენ ერთმანეთს და ინფორმაციას გაცვლიან. სანდრო, და დასასრულისთვის აუცილებლად უნდა ვახსენოთ ჩემი აზრით ამ ფესტივალის ჰედლაინერი, ბლიქსა, რა პროგრამით წარსდგება ეს და რით განსხვავდება ის ნამუშევარი თუ ის პროექტი, რომელსაც მაყურებელს დავახვედრებთ წელს, ეს ფილარმონიაში მოხდება, როგორც ვიცი, მისი ყველა წინა ნამუშევრებისგან, იმიტომ რომ ეს არის გერმანელი ექსპერიმენტული არტისტი, საკმაოდ ვრცელი საინტერესო მრავალფეროვანი ბიოგრაფიით, ხო? 26 მაის თბილისის საკონცერტო თბილისის ფილარმონიის დიდ საკონცერტო დარბაზში, რომელიც ახეთ არის ბლიქსა ბარგელდის, ტეო ტეარდოსა და ბლიქსა ბარგელდის კონცერტი. ეს არის მათი უკვე ნერისიმო ახალი ალბომია, წინა ალბომი იყო Still Smiling. ძალიან მნიშვნელოვანი, თვითონ ამ ორი ადამიანის კოლაბორაცია არის ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან გაიზარდა არ არის ეს სიტყვა, შეიცვალა Still Smiling-იდან ნერისიმომდე და სრულიად სხვანაირი ის. ეს მიოჩნია, რომ ძალიან საინტერესო კომპონენტი არის საერთოდ ბლიქსა ბარგელდის. ეს არის ადამიანი, რომელიც მე ვფიქრობ, რომ თავის მოღვაწეობის არც ერთ მომენტში ეს მუსიკა იქნება ლიტერატურის საფუძველი. არის მეორე საკუთარ თავს და ყოველთვის რაღაც ახლის ძიებაშია და აი ცოტას გახარდა ხშირად შეგხვდებათ ხოლმე არტისტი, რომელიც დიდი ხანია მოღვაწეობს და უკვე რაღაც ბოლოში ის არის და აი რაღაცას აკეთებს და სულელი შემდეგი რა არის და ეს ცალკე შესწავლის საგანიც არის, იმიტომ როგორც ვიცი მე ბლიქსა როგორც ამოცანას ისე უდგება თითოეულ ახალ პროექტს და ახალ სტრატეგიას ვიფიქრებ იმისთვის რომ გადავწყვიტო ეს კონკრეტული ამოცანა, ამაში იყენებს მატერიას და ასე შემდეგ. როგორ დაარწმუნეთ ადამიანი რომაც ზოგადად ახალი ბიზნეს მოდელით შექმნა, მე როგორც ვიცი საკმაოდ ლოიალური ფანებისთვის, ანუ ყველაზე ერთგული ფანებისთვის ხელმისაწვდომი ბიზნეს მოდელი, როგორ შეძლეთ მისი ჩართვა ამ პროექტში? ბლიქსასი? კი. ბლიქსას ჩვენ როგორც კი მოუყევთ რისი გაკეთება გვინდა საქართველოს უპრობლემოდ დაგვთანხმდა და იმ თავითვე დაინახა ამ ფესტივალის პოტენციალის და მნიშვნელობას და თან მითხოთ ფესტივალში არის რამდენიმე მონაწილე, რომელიც ბლიქსასთან ერთად, ანუ ტეო ტეარდოს გარდა, ბლიქსასთან ნამუშევარია სხვადასხვა პროექტებზე და მისთვისაც საინტერესო იყო მათთან ერთად თბილისში ჩამოსვლა ყველა ერთად. დიდი ხანს უნდა ხარ. დიდი მადლობა, დიდი მადლობა. თუ შეიძლება, აუცილებლად მინდა რომ გადავხადო მადლობა ყველა იმ ადამიანს, ვინც და გვერდში დაუდგა ფესტივალს. ეს არის პირველი რიგში აჭარანეთი. რუმსი სასტუმრო არის ჩვენი მხარდამჭერი, თბილისის მერია, ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაცია და რა თქმა უნდა გერმანიის საგარეო საქმეთა სამინისტრო. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ წარმატებებს გისურვებ და დიდი მადლობა ამ საინტერესო დღესასწაულისთვის, მე ასე დავარქმევ კიდევ ერთხელ. მაყურებელს შევახსენებთ, რომ ჩვენი სტუმარი იყო სანდრო ლომინაშვილი, სოუ ფესტივალის ორგანიზატორი, იდეის ავტორი. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ, ჩვენ ვასრულებთ გადაცემას და მაყურებელს უკვე შაბათობდებებში ნახვამდის. ნახვამდის.